მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საინტერესო ტაროს საჯარო გაშლები, ინფორმაციები, პროგნოზები. თქვენ წინაშეა, როგორც ხედავთ, ზელანდიის ტარო. Და შესაბამისად, როგორც ხვდებით უკვე, თქვენთვის გაიშლება ზელანდიის ტარო. Ასე თემაზე. თქვენი ბედია კი იყოთ ერთად, რა შემთხვევაში მოხდება თქვენი ერთად ყოფნა, ნამდვილად გჭირდებათ თქვენ ის. Აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ამასთან დაკავშირებით. ნამდვილად თქვენი ბედია ეს ადამიანი? Აბა ვნახოთ. Taro გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად, ანუ ხუთი შეკითხვა იქნება დასმული. Ესე იგი, საუბრობთ ასე თემაზე. Თქვენი ბედია კი იყოთ ერთად. Რამდენად გიწერიათ თქვენ ერთად ყოფნა, ანუ გესმით, რა შემთხვევაში მოხდება თქვენი ერთად ყოფნა, ნამდვილად გჭირდებათ თქვენ ის? Პირველი. Როგორ გხედავთ თქვენ ერთად ტარო? Პირველი შეკითხვა. Მეორე. Მისი სურვილი იყოს თქვენთან. Მესამე, მისი ერთგულება. Მეოთხე, მისი ინტერესი. Მეხუთე, თქვენ ერთად ორნი, როგორ ხედავს ამას ტარო? Პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ერთად ტარო? Ехла ამ ეტაპზე. Აქ ჩანს ინფორმაცია, როცა ორი ადამიანი ეცებს უფრო მეტ სრულყოფილებას ურთიერთობიდან. Თქვენ ორივეს გინდათ რაღაცა უფრო მეტი ამ ურთიერთობიდან. Ეს არის მთლიანად აი გრძნობების მორევი, რომელშიც თქვენ ორივე იმყოფებით. Ორივეს მეტი გინდათ, თითქოს ერთმანეთიდან რაღაცას ითხოვთ უფრო მეტს. Უფრო მეც არ ხართ, აი რაღაცით უკმაყოფილოები ხართ ორივე მხარე. Რა არის ეს რაღაცა? Ალბათ თქვენ თვითონ გეცოდინებათ. Მხარდაჭერა სამყაროსი. სამყაროს მხარდაჭერა ორივეს თქვენთან. Თქვენი სიყვარულის მხარდაჭერა. Ეს არის სრულყოფილების არკანი ამავე დროს. Ეს არის ტრანსფორმაციის არკანი, როცა ურთიერთობა ვითარდება, როცა აი კონფლიქტების გზით წყვილი ახერხებს ერთმანეთის კარგად გაცნობას. Გესმით, კონფლიქტების დროს ხო ყველაზე კარგად შეიცნობა ადამიანი, ხო? Შეიძლება ითქვას, რომ აი ხანდახან აი თქვენი რაღაც ესეთი მსუბუქი წაგენკლავება და კონფლიქტი გეხმარებათ თქვენ, რომ ერთმანეთი უფრო კარგად გაიცნოთ. Აქ სერიოზული კონფლიქტი არ ჩანს. Აბა მისი სურვილი იყოს თქვენთან. Აბა ნახოთ, მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან. Აი ნახეთ, ჩემო კარგო. Მისი სურვილი არის დიდია, მისი სურვილი რომ თქვენთან იყოს მართლაც. Ის არაფერს არ იშურებს თქვენთვის, თქვენი სიყვარულისთვის, ამ ურთიერთობისთვის, რომ იყოს თქვენთან ახლოს. Აი ნახეთ, აი როგორც აი ამ არკანზეა რაღაც ძალიან ესეთი სხვათაშორის ცოტა დაფიქრებული ადამიანი, რომელიც იცით გულს ამოიღებს და მოგცემთ. Თქვენ მე მგონი ბოლომდე ვერაფასებთ მის გრძნობას, ხო? ვერაფასებთ მის გრძნობას ბოლომდე, ან ვერ ხვდებით მის გრძნობას, თუ რამდენად ძლიერად უყვარხართ თქვენ. Მესამე, მისი ერთგულება ვნახოთ, აბა მისი ერთგულება როგორ ხედავს, აი ჩემო კარგო, როგორ ხედავს მისი ერთგულებას? Მისი ერთგულება არის აი ასეთი. Კიდევ როგორც გითხარით, გულს ამოიღებს და მოგცემთ. Ოღონდ თქვენ უნდა დაინახოთ ეს.
თქვენ ყველაფერს ამას ხედავთ, მაგრამ იცით რა არის? Რაღაც თითქოს უინტერესო გახდა, რაღაც თითქოს გაიცრიცა აი ეს გრძნობა თქვენს თვალში და თითქოს აი თქვენ თვლით რომ ესე უნდა იყოს, მე ვიმსახურებ და მას უნდა ვუყვარდე. Ასე არ არის, ჩემო კარგო. Ბევრს ენატრება ასეთი სიყვარული, მაგრამ არა აქვთ. Ასეთი სიყვარული იშვიათია, ასეთი ნამდვილი სიყვარული. Მას უნდა თქვენთან ყოფნა, ის თქვენი ერთგულია. Კიდევ გეუნებით, აქ თქვენ უნდა დაინახოთ აი ეს გრძნობა. Შეიძლება დაკარგოთ კიდევაც, იცით რა შემთხვევაში გემოქრებათ თქვენ მისი დაკარგვა, თუ თქვენ არ დააფასებთ. გესმით? Თუ თქვენ არ დააფასებთ ამ გრძნობას, შეიძლება სამყარომ ეს წაიღოს უკან. Ანუ ჩათვალეთ თქვენ ეს გრძნობა როგორც ღვთისმადლი. Ღვთისმადლი უნდა მიიღოთ, აი როგორც ღვთისმადლი, ისე უნდა მიიღოთ ეს გრძნობა. მეოთხე, მისი ინტერესი არის თქვენი სული. ის ცდილობს რომ რაღაცნაირად აი წაიკითხოს თქვენი სული ბოლომდე, მაგრამ თქვენ არაძლევთ ამის საშუალებას. Არაძლევთ ამის საშუალებას. Ეს ადამიანი იმყოფება ფაქტიურად ილუზიაში. Da, იცით რა, იმდენად გრძნობები აძლევს იმის საშუალებას, რომ ეს იყოს ილუზიაში. Აი თქვენთან მას უნდა ყოფნა, თქვენთან ერთად უნდა, აი ყველაფერი თქვენთან ერთად სიკვდილიც კი. Მას უნდიხართ, აი სულით ხორცამდე. Მაგრამ თქვენ არაძლევთ ამის საშუალებას. Arătăți-vă tămi să schiulebă, să gătiți, îți trăiți sul, răgătiți sul, răgătiți mizele să gătiți. Moglet arup trăiți debit am gătznobas. Și după câte prinde ce mă cargo mi da gătrat, ez gătznoba vina idan tu cânmas, aze arap hasept. Mehute, tu cân ertat orni, rogor xedavs amas daro. Tu cân ertat orni, mengoni xedavt ho ce mă cargo. Თითქოს ორივე ერთ სიბრტყეზე ხართ, მაგრამ მენტალობით რაღაც სხვადასხვა. თქვენ გიჭირთ მისი გაგება. Ცდილობს ის რომ რაღაცნაირად გაგიგოთ ყველაფერი, მაგრამ თქვენ მას ვერ უგებთ, იცით? Აი თქვენ რაღაცა სხვაგან ხართ თითქოს, სხვაგან. Მაგრამ ორივე თლიანობაში ერთ სივრცეში ხართ, გესმით? Ერთ სივრცეში ხართ, ერთ ურთიერთობაში ხართ, მაგრამ თქვენ სულიერად მენტალურად ხართ სხვაგან. Ალბათ ეს იმის ბრალია, რომ მენტალურ სულიერი განვითარების სხვა საფეხურზე იმყოფებით. Დიახ, სულიერი განვითარების სხვა საფეხურზე. Უფრო დაბალ საფეხურზე. Ვერ უგებთ მას. Ეს ადამიანი არ არის დასაკარგი, მინდა გითხრათ. Არ არის დასაკარგი და მოდი აბა შევეკითხოთ პერსპექტივა, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Ეს არის ცხრიანის არკანი, ცხრიანი და აქ ჩანს მცდელობა. Თქვენი მისი, ალბათ უფრო მისი და თქვენი, იცით როგორი, თქვენი უფრო განთავისუფლების. თქვენთვის უფრო პრიორიტეტულია ამ შემთხვევაში განთავისუფლება. Არ ხართ თქვენ მზად ოჯახისთვის, არ ხართ. Თქვენ უფრო გჭირდებათ რაღაც თავისუფალი სიყვარული, გესმით, რომანტიკული ურთიერთობა, თავისუფალი სიყვარული და შეიძლება თქვენთვის არც მოიაზრება ეს ურთიერთობა დაოჯახება, როგორც დაოჯახება. Აი იმ პიროვნებისთვის კი. კი ბატონო. И серьёзულად ფიქრობთ თქვენზე. Თქვენ გინდათ რაღაცნაირად გაუსხლტეთ მას. Თუმცა გრძნობთ კიდევაც რომ თქვენთვის სასურველია, გესმით? Ყველაფერს გრძნობთ აბსოლუტურად რომ ის არის რაღაც აი ბედი თითქოს, რომ ყველას არ შეუძლია ასე უყვარდეთ როგორც მას, მაგრამ აი მაინც რაღაცნაირად არაფასებთ. Მაინც ეთამაშებით, მაინც ირონიულად უყურებთ მის გრძნობას. რატომ გემართებათ ეს? Აი ასე კარგავენ ადამიანები თავიანთ ბედს, ნამდვილ სიყვარულს. Ეს იყო პირველი ვარიანტის ინფორმაცია. თქვენ წინაშია ზელანდიის ტარო. მეორე ვარიანტისთვის. Მეორე ვარიანტისთვის და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. ნამდვილად თქვენი ბედია ის.
როგორ ხედავს დარო თქვენს ურთიერთობას, რა შემთხვევაში მოხდება თქვენი ერთად ყოფნა, ნამდვილად გჭირდებათ თქვენის, ვნახოთ. Დარო გაიშლება მეორე ვარიანტისთვის ხუთ პოზიციად. Პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. Პირველი, მეორე ვარიანტისთვის. Როგორ გხედავთ თქვენ ერთად ტარო? Როგორ გხედავთ? Აქ არის ასეთი სიტუაცია. Აქ ჩანს ცოტა დაპაუზებული ურთიერთობა. Თქვენ გხედავთ მარტო და თითქოს ურთიერთობა ქრება. Რაღაც გაცივდა ეს ურთიერთობა. Თქვენი ყურადღება მის მიმართული და მომლოდინე რეჟიმში, რომ გამოჩნდება თუ არა. Ეს არის ორიანის არკანი და თქვენი ფიქრები. გამოჩნდება თუ არა. Რას იზავს, ნაბიჯს გადმოდგამს თუ არა. Ისეთ რა არის, თქვენი ძლიერად ემოციებში ხართ ამ ეტაპზე, ამ დღეებში, აი ეს პერიოდი და ხართ მომლოდინე რეჟიმში. Არის პერსპექტივა, არის პერსპექტივა, მთლიანად არ გასულა ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან. მეორე, მისი სურვილი იყოს თქვენთან. აბა ვნახოთ, მისი სურვილი იყოს თქვენთან. Ჩემო კარგო, იცით რა არის, ეს ადამიანი არასერიოზულად უყურებდა ამ ურთიერთობას. Შეიძლება ითქვას, რომ მას თქვენთან მიმართებაში კოვზი ჩაუვარდა ნაცარში. Რაღაც ბოლომდე თითქოს თქვენ არ დაღყევით მის სურვილს და ამან გამოიწვია ის, რომ ის გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. გესმით? ეს პიროვნება შეიძლება ითქვას, რომ აი როგორ გითხრათ, ერთგვარი გამოცდა იყო თქვენ ცხოვრებაში და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ეს გამოცდა მაღალ ქულაზე ჩააბარეთ. ეს იყო ცდუნება თქვენთვის. სერიოზული ცდუნება. Და მოდით ნახოთ აქვე შევეკითხები აი ამ არკანთან დაკავშირებით, რამდენად სიკეთეს მოგიტანდათ აი ეს ამბავი თქვენ. Რამდენად სიკეთეს მოგიტანდათ ეს ამბავი თქვენ. თქვენ დაგიცვათ თქვენმა ფარველმა ანგელოზმა, ჩემო კარგო. Რა სიკეთეზია საუბარი? Მოდით ნახოთ მისი ფიქრები აბა თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Აი ნახეთ, აი აქ ჩანს აი რაღაც ესეთი პიროვნება, რომელიც სიყვარულს უხსნის ქალბატონს, ხო? Ძალიან ლამაზი ურთიერთობა, შეიძლება ითქვას მუხლებზედაც, რომ შეიძლება დაგიჩოქოთ მამაკაცმა და გითხრათ, რომ მიყვარხარ და ასე შემდეგ. აქ ჩანს ექვსიანი ეს ციფრი, მატერიალური ციფრი, მიძიერი რაღაც ესეთი გრძნობები. როცა პოზიტიური და ნეგატიური ენერგიები გარეთ იღვრება და გესმით, როცა პოზიტიური ენერგიები აი ეს პირდაპირ ასხივებს ადამიანს, როცა ნეგატიურია, იმასაც ვერ მალავს. ექვსიანი ციფრი ესეთია. Ხო, აი აქაც ეს ადამიანი გამოხატავს თავის გრძნობებს. ერთი შეხედვით ძალიან ლამაზად, კი ბატონო. აბა მისი გულწრფელობა ნახოთ. მისი გულწრფელობა. მისი გულწრფელობა, ჩემო კარგო. აი აქ არის ესეთი ინფორმაცია. ეს ამოვიდა აქ ისეთი გრძნობა, აი ამ გულწრფელობასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის თლათ ის გრძნობა, რაც ჭირდება, ხო? Ანუ მემხედველობაში მაქვს გულწრფელობა. აქ შეიძლება კიდევ, ესე იგი, ეს მერამდენია, მეორე, მესამე. მოდით ნახოთ ახლა მესამე, მისი ერთგულება. აი აქ ჩანს ამ პიროვნების
ესე იგი, აქ უკვე ჩანს თქვენ ვიზუალიზაცია, თუ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ვიზუალიზაციის პრინციპით, თუ გინდათ რომ თქვენ ეს პიროვნება დაიბრუნოთ და ისეთი დაიბრუნოთ, როგორიც თქვენ გინდათ. ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რომ ამ ადამიანს თქვენ უყვარხართ, გიჟდება თქვენზე, რომ თქვენს გარდა სხვა ქალი არ არსებობს და წარმოიდგინეთ აი ამ სიტუაციაში თქვენი თავი. Წარმოიდგინეთ. Ანუ თქვენ კარნახობთ ტარო, ზელანდიის ტარო, კარნახობთ ვიზუალიზაციას ამ სიტუაციაში. Რომ წარმოიდგინოთ აი ეს პიროვნება, წარმოიდგინეთ აი ეს პიროვნება, რომელიც შეიძლება თქვენი მორჩილიც კი გახადოთ აი ამ თქვენი ვიზუალიზაციის პრინციპით. Წარმოიდგინეთ ეს ადამიანი, აი დასკრინეთ ეს არგანი. Da, ჩაუღრმავდით ამ გამოსახულებას, ჩაუღრმავდით და წარმოიდგინეთ, რომ ამ ადამიანს ეს ადამიანი გემორჩილება თქვენ, უყვარხართ მას და თქვენს გარეშე არ შეუძლია. Კარგით. მეოთხე, ესე იგი, მეოთხე ეს არის მისი ინტერესი. Მისი ინტერესი არის ჩემო კარგო, ეს არის ემოციები, გრძნობები, რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა თქვენი დამორჩილება, რომ თქვენ დაყვეთ მის სურვილებს, გესმით? Და აი როი თქვენ აი თქვენ თლიანად დაგემოთ თქვენი სული, გული, სხეული დაიმორჩილოს მან თლიანად. Ხო, მაგრამ იცით რა არის? Აქ ორნაირი სურვილია, ესე იგი თქვენი სურვილი სხვანაირი სურვილია, თქვენი სურვილი არის სულიერი. Გესმით? Თქვენ გიყვართ ის, მაგრამ მას ფიზიკურად უნდიხართ. Მას მოსწონხართ ფიზიკურად. Როგორც შეიძლება ადამიანს მაგათად უყვარდეს რაღაცა გემრიელი საჭმელი, მას რო შეჭამს, დაგმაყოფილდება და მორჩა, ხო? Აი ესე მოსწონხართ თქვენ მას. Და თქვენ კი გიყვართ ის სულიერად. თქვენ მის გარეშე არ შეგიძლიათ. ამიტომ იმისათვის რომ თქვენ ეს ადამიანი წამოიყვანოთ თქვენი მიმართულებით როგორც სულიერი მხრივ, სულის მხრივ და მასში აი ეს მატერიალური ხორციელი სურვილი გადავიდეს, განვითარდეს და სულიერებაში გადავიდეს, გესმით? Და მას უყვარდეთ როგორც სულიერი ადამიანი და არა როგორც ხორციელი, ხო? მაშინ უნდა ჩაატაროთ ვიზუალიზაცია, რომელიც გითხარით აი ეს. Და აი ამის მიხედვით წარმოიდგინეთ თქვენ ამ ურთიერთობაში, რომ ხართ ერთად, ტკბილად, ურთიერთგაგებით, ძალიან მეგობრულად, აი თქვენ რო რაღაცას ეტყვით და ის რომ მოგისმენთ დიდი ყურადღებით და ერთგულება იქნება, გესმით, თქვენ შორის. მეხუთე, თქვენ ერთად ორნი, როგორ ხედავს ამას ტარო. თქვენ ერთად ორნი. თქვენ ერთად ორნი. ამის მიხედვით, როგორ გითხრათ ახლა, თქვენ რაღაცა პერიოდი ჩანხართ, აი ესე მარტო, უნდა იმუშაოთ ამ სიტუაციაზე, უნდა იმუშაოთ და უნდა გაგზავნოთ მისი მიმართულებით, აი ეს თქვენი, მიზანი, ეს თქვენი ზრახვა, რასაც თქვენ აპირებთ. Ai vizualizații principit mis damorcile bas. Ეს ერთგვარი მაგია, მაგრამ თეთრი მაგია, გესმით? თქვენ გინდათ რომ რაღაც უფრო ნათელი ენერგიებით აღავსოთ ეს ადამიანი. მხოლოდ სინათლე, მხოლოდ სიკეთე და მხოლოდ სიყვარულით მოქმედებთ, გესმით? ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ რომ აი თქვენი ინტერესები მოახვიეთ ამ ადამიანს ირგვლივ, აი რაღაც ვარდისფერ ფერებში, ვარდისფერ ნისლში გახვიეთ ეს ვიზუალიზაცია, ასე მუშაობს. Და წამოვა ეს ადამიანი თქვენი მიმართულებით. გადმოდგავს ნაბიჯს. ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არ დაიშურეთ დრო და იმუშავეთ ამ საკითხზე. Და არავითარი დაძგუნვა, არავითარი დეპრესია, არავითარი ნერვიულობა, ძალიან ლაითად, ძალიან ტკბილად სიყვარულის ენერგიები გაუგზავნეთ ამ პიროვნებას. Და ენერგოინფორმაციული ველით მას მიუვა აუცილებლად ტელეპათიურად აი ეს ენერგიები. ჩვენ ყველანი ერთ ენერგოინფორმაციულ ველში ვართ გახვეული. იცოდით? Ამიტომ ჩვენს აზრებს სხვადასხვანაირად
გებულობენ, აი განსაკუთრებით შეყვარებულები. Როცა ორ ადამიანს, ქალსა მამაკაც ერთად ქონია ოდესმე ურთიერთობა, ცნობები, ისინი ტელეპათიურად უგზავნიან ერთმანეთს აი ამ აზრებს. Არ გონია თქვენ ესეთი შემთხვევა, რომ მაგათად გიფიქრათ, რომ ნეტა დამირეკოს, ამიტომ მართლაც რეკავს. Ან და თქვენ აგიღიათ მობილური, გინდათ დარეკვა და ამ დროს ის რეკავს. Აი რაღაც ესეთი მომენტები არ ქონიათ? Ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ ერთ ენერგოინფორმაციულ ველში. Ტელეპათიურად ჩვენ გვესმის ერთმანეთის და განსაკუთრებით შეყვარებულებს ესმით ერთმანეთის და ერთმანეთის გრძნობებს გრძნობენ. Და ამიტომ ვიზუალიზაციის აი ესეთი პრინციპით თქვენ შეძლებთ ამ პიროვნების დაბრუნებას. გააქტიურდება ეს ხაზი, ეს გზა, გესმით, უფრო მეტად დაიწყებს ეს სიხშირე, ენერგოინფორმაციების სიხშირე ვიბრირებას დაიწყებს და მას მიუვა ეს ტალღები, ეს ინფორმაცია ენერგოინფორმაციულ დონეზე და ის გადმოდგამს ნაპიცს, ან დაგირეკავთ, ან შემოგეხმაურებათ. Მხოლოდ სიკეთე, მხოლოდ აი ესეთი სითბო, როგორი გრძნობებიც გაქვთ თქვენ მის მიმართ, აი ესეთი გაუგზავნეთ. Მაგრამ მე ახლა მაინტერესებს ერთი რაღაცა. Რამდენად გიყვით თქვენ ესე და ამ ადამიანის დაბრუნება? რამდენად გიყვით? აბა ნახოთ. რამდენად გიყვით ამ ადამიანის დაბრუნება? რამდენად გიყვით? რამდენად გიყვით ამ ადამიანის დაბრუნება? Მინდა გითხრათ, რომ მაინცდამაინც თქვენი არ არის ეს პიროვნება, იმიტომ რომ იგივე წრეზე მოგიწევთ გავლა. გესმით, შეიძლება ახლა გადმოდგას ნაბიჯი, რაღაცა პერიოდი იყოს თქვენთან, მაგრამ ეს ადამიანი ნაკლებად თუ შეიცვლება. Ხო, რაღაცა ისეთი. Მოდით ნახოთ ამ ადამიანის გარეშე თქვენს პირად ცხოვრებას როგორ ხედავს ტარო. Აი ნახეთ თქვენს პირად ცხოვრებას როგორ ხედავს ტარო. Თქვენ უნდა დაუფიქრეთ თქვენს ცხოვრებას, შემოკარგო, აწონ დაწონოთ ყველაფერი, რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი და აი მიმართულებით იაროთ, გესმით. თქვენს თავს დაუსახეთ რაღაცა მიზანი, რომ აი რა არ გაკმაყოფილებთ თქვენ თავში. თქვენ თავს უთხარით, აი მე მინდა რომ აი ასეთი ვიყო, ხო? და დასახეთ მიზნად. ასეთი უნდა ვიყო, ასეთი უნდა ვიყო. ეს არის ერთგვარი აფირმაცია. მე კარგი ვარ, მე მომხიბვლელი ვარ, მე მიმზიდველი ვარ, მე ვუყვარვარ ადამიანებს, მე ვუყვარვარ ჩემს ჩაფიქრებულ პიროვნებას. აი ეს აფირმაციები თქვით ხშირ-ხშირად, იმეორეთ ყოველდღე და ეს მუშაობს. და თქვენ ასეთნაირად შეიქმნით თქვენს ირგვლივ აი ატმოსფეროს, როგორც თქვენ გინდათ რომ იყოს. თქვენს ირგვლივ აი ეს სიტუაციები. თქვენგან აღარ წავა თქვენი შეყვარებული, უფრო ერთგული იქნება თქვენი და აი ისეთ რა არის ეს ჰარმონიზირება უნდა მოახდინოთ თქვენი აი იმ სივრცის რაშიც, სადაც იმყოფებით. ჰარმონიზირება რაღაც ნათელი ენერგიებით, რაღაცა ლოცვებით, პოზიტივით, სიყვარულით უნდა გააჯეროთ ის აი სივრცე, ის ატმოსფერო, სადაც იმყოფებით, რომ ნეგატივის ადგილი არ იყოს. ხო, მოკლედ აი ესე გაგვიგზელდა ჩვენ საუბარი, ორ ვარიანტად გაიშალა და როზელანდი. ასეთ თემაზე თქვენი ბედია კი იყოთ ერთად. რა შემთხვევაში მოხდება თქვენი ერთად ყოფნა? ნამდვილად გჭირდებათ თქვენის და დაისვა ხუთი შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ ერთად ტარო? მეორე შეკითხვა, მისი სურვილი იყოს თქვენთან? მესამე შეკითხვა, მისი ერთგულება? მეოთხე შეკითხვა, მისი ინტერესი? და მეხუთე შეკითხვა, თქვენ ერთად ორნი როგორ ხედავს ამას ტარო? აი ესეთი იყო ჩემოკარგება, ეს ინფორმაცია, ერთგვარი პროგნოზი, გაფრთხილება. და თქვენს წინაშე იყო ეს შესანიშნავი ტარო, ტარო ზელანდის. ძალიან საინტერესო შინაარსის დასტა მინდა გითხრათ და ჯერ კიდევ ვსწავლობ ამ დასტას, ბოლომდე ჯერ კიდევ არ მისწავლია. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, ტაროს არხის წარმატებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599
5 7 7 3 4 3. Damirekt ami mesijet da vtkat dro saati da tkventvis gavshalot daro. Ai ase damgvara chemo karkebo droebit gemshvidobebit. Videos kvemot ari informatsia im aplikatsiebis sadats chven gavshlit daros videos ari sashualebit. Amuirchiet romelime aplikatsia da im aplikatsiiden momtserret. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი და აი ამაზე პირადად მოგახსენებთ. Მინდა ასეთნაირად დროები დაგემშვიდობოთ, მომავალ შეხვედრამდე. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ.